ეს გახლავთ ვანო ჯავახიშვილის პერსონაჟი საბავშვო ბაღის ზეიბებზე. გთხოვთ მივესალმოთ დათუნა კვირკვია. დათუნა, ხო არ გცხვენია შენ ამ ხალხის აკროარი? არა. შენ ვინ ახარ? დათუნა. დათუნა, რამდენი წლის ახარ? 25 წელი. და ეს სპორტულები რატო გაცვია? ვის გამგვანებენ შენ? ვის გავხარ თუ იცი? მე ვარ ადამიანი ობობა. და ესეთი სპორტულები და ესეთი სპორტულები ვინ არის ხოლმე შაბათის შოუში და ღამის შოუში? ვანო და კიკი. ვანო რა გვარია? ვანო და კიკი. ჯავახიშვილიო რა. დათუნა, და აი შენ ქუჩაში გცნობენ ხოლმე ვანოს, არ პატარა ვანო ხარ, არ გეძახიან? ვინ გეძახის? და ხალხი. ბავშვები პატარები თუ დიდები? დიდები. მაგ მიკროფონს რო ხელი გაუშვა? ეგ მიკროფონს არ მოკიდო ხელი, თორე შენი ხმა არ გავა. ვანო კი არა, დათუნა. ასე მგონია ვანოს ბავშვობას ვესაუბრებ. ისა, დათუნა, შენი ნანული იცი ვინ არის? აბა ვინ არის? მერა, აღარ მოვა. მოვა? ხო. სად არის? ეხლა სად არის? მოვა ახლა. მოდიხნა. შენს ყავს შენი ნანული? ხო. აღარ ძიმეა, აღარ. დათუნა, განერვიულებს ხოლმე შენი ნანული? ხო. როგორ ნერვიულობ ხოლმე? ახლა კარ გამალ. რატო დაჯექი? მიდი გვანახე, აბა როგორ ნერვიულობ ხოლმე. შენი ნანული რომელ ბაღში დადის? თომაზა აგალ და ეხლა მარტო მოხვედი აქ სახში, იციან რომ აქ ხარ? არ ნერვიულობენ სახში? არა. არ ნერვიულობენ? მე მანეულა. სახში რაღაც საქმეები არ დაგჭა გასაკეთებელი? რა საქმეები გაქვს გასაკეთებელი? ვინ არის? ეს ვინ არის? ეს ვინ არის? გამოდი, დაწყო საქმე, გელოდები საქმე. ეს ვინ არის ეს?
რაცა? მიდი, ადე კიდე არ მანერვიულოთ გოუთხარ, მიდი. ამანელო. რაცა არ მომწონს ეს ხიცი. დაას დაპატარებული ვით არის? ჯადო გაგიკეთა იმან ტაქსიმა იმან. წამოდი საქმეგან, კაცო, წამოდი. კარგი არის ეს პატარა ადგილს დაიკავებს სახში, წამოდი. შენი მიდი, სამხელა კაცი ხარ, ამხელა კაცი ხარ, რა დადიხარ და იმან, წამოდი ეხლა. ახლა